3 წლამდე ბავშვები. ამბროლაურის მუნიციპალიტეტის სოფელ სადმელში 50 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღის ახალი შენობა გაიხსნა. სამუშაოები შეასრულა მუნიციპალური განვითარების ფონდმა. აღსანიშნავია, რომ ამბროლაურის მუნიციპალიტეტში ერთი ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა მიმდინარეობს სოფელ ნიკორწმინდაში, ასევე სარეაბილიტაციო სამუშაოები სოფელ ჭრებალოში და სულ ახლახანს დასრულდა ქალაქ ამბროლაურის საბავშვო ბაღის მშენებლობის პროცესი. სადმელის საბავშვო ბაღის სრულად აღჭურვა მუნიციპალური განვითარების ფონდმა, იგი აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს. სოფელ სადმელში გაიხსნა 50 ბავშვზე გათვლილი საბავშვო ბაღი, რომელიც სრულად აკმაყოფილებს თანამედროვე სტანდარტებს. აქ თითოეული ბავშვი თავს კომფორტულად იგრძნობს და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ მომავალი თაობა აღიზარდოს მზრუნველ, უსაფრთხო, სიყვარულით და სითბოთი სავსე გარემოში. მე აქ 50 წელი მოვღვაწეობდი. ძალიან ლამაზი გარემოა. მადლობა ყველას, რომ ვინც ჩართული იყო ამ სილამაზის შექმნაში. ვუსურვებ ამ ბაღს სიმრავლეს, სიხარულს და ყველაფერი ლამაზი ყოფილიყოს.